გამარჯობათ, მოგესალმებით, დღეს არის 9 იანვარი. კერძოდ ერთი სუპერთასის ერთი მატჩი უკვე ნახევარფინალი შედგა, მეორე დღეს კი ნახევარფინალი შედგება მეორე მატჩი, დღეს კერძოდ მადრიდის რეალი მალიორკა თბილისი დროით, რომელიც იქნება 23 საათზე და არ გამოტოვოთ, ძალიან მნიშვნელოვანი მატჩია და ამისთვის კიდე შანსია დიდი, რომ ელ კლასიკო გაიმართოს და თქვენი კომენტარები მაინტერესებს, შედგება ელ კლასიკო თუ არა? თქვენი კომენტარები მაინტერესებს და თქვენი მოსაზრება. რამდენად საინტერესო მატჩია დღეს და ჩემი აზრით უეჭველი შედგება ელ კლასიკო. გამოიწერეთ ჩემი არხი, რათა ბევრ საინტერესო ამბებს გაიგებთ, ბევრ კარგ ამბებს გაიგებთ და ძალიან მიყვარხართ ჩემო მსმენელებო და ძალიან გაფასებთ და ამისთვის საჭიროა ვიაქტიუროთ ეხლა და თქვენი მოსაზრებები მაინტერესებს. ჩემი აზრით უკვე მოგახსენეთ, რომ დიდი ალბათობა არის ბარსელონა მადრიდის რეალის მატჩი სუპერთასის ფინალი, ესპანეთის სუპერთასის ფინალი, რომელიც შედგება ძალიან მალე, ელ კლასიკოს ვიხილავთ და თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით, რამდენი პროცენტით და რამდენად რეალურად იმის შანსი, რომ ბარსელონა მადრიდის რეალი შეხდება ფინალში.